როდესაც გვესმის საბჭოთა, უცებ წარმოვიდგენთ რაღაცა ერთს და მთლიანს. თუმცა ეს არის საკმაოდ დიდი, ფრაგმენტული და ერთმანეთისგან განსხვავებული ეტაპები მეოცე საუკუნის ისტორიისთვის. ყველა ათწლეული ერთმანეთისგან განსხვავდება, განსხვავდება საბჭოთა პოლიტიკური ლიდერების, სტალინის, შემდეგ ხრუშოვის, შემდეგ მისი მემკვიდრეების მმართველობის სტილის გამო და სხვა ობიექტური მოცემულობების გამო. რაც უფრო მეტი და მეტი რაღაც ინფორმაცია ნელ-ნელა ამოტივტივდება ხოლმე, ეს ძალიან მტკივნეულად აისახება რეაქციაზე. უეცრად აღმოაჩენ, რომ ის გმირი, რომელიც გონია გმირი და ებრძვის საბჭოთა კავშირს, სულაც არ არის ასეთი, ობიექტური მოცემულობა იყო სხვა და ეს სკანდალები პერიოდულად იღვიძეს. ჩვენი საზოგადოება არც არის მზად და მოტივირებული და არც მობილიზებული, რომ სისტემურად მოკიდოს ხელი საბჭოთა წარსულის გააზრებას. ეს არის ძალიან მტკივნეული, იმიტომ რომ დგება ძალიან დიდი მორალური პასუხისმგებლობის საკითხი კონკრეტული ადამიანების და მთლიანად საზოგადოების, რომელიც იყო წინააღმდეგ განწყობილი საბჭოთა ოკუპაციის და რაღაც 10, 20, 30 წლის მერე უეცრად გახდა ეს საბჭოთა მოქალაქე. მაგალითისთვის ძალიან მტკივნეული მოსასმენია ხოლმე, რომ საქართველოს მწერალთა კავშირი გახდა პირველი საზოგადოებრივი ინსტიტუტი, რომელმაც დაიწყო თანამშრომლობა და კოლაბორაცია ღიად და ყოველგვარი ასე ვთქვათ სირცხვილის გარეშე საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმთან 1921 წლის მარტის პირველ რიცხვებში, როდესაც ქართლში და შემდეგ უკვე დასავლეთ საქართველოში კიდევ გრძელდება ომი საბჭოთა წითელ არმიასთან და საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა იცავს საკუთარ თავს. თბილისში საქართველოს მწერალთა კავშირმა რევკომისგან, ანუ საოკუპაციო ხელისუფლებისგან მიიღო საჩუქრად აკაკი ხოშტარიას სახლი მაჩაბლის ქუჩა ნომერ 13-ში, დავით სარაჯიშვილის ყოფილი სახლი და იქ დაფუძნდა და 90-იანი წლების შუა პერიოდამდე თუ ბოლომდე არა, ეს ითვლებოდა როგორც მწერალთა კავშირის სახლი. ანუ ინსტიტუცია, რომელიც საკუთარ თავს წარმოიდგენდა როგორც ქართველი ერის ნაღები, შემოქმედებითი ინტელიგენცია, ამინდის შემქმნელი აი ამ საზოგადოებრივ ცხოვრებაში და დამოუკიდებლობის პერიოდში გამოდიოდა პატრიოტიზმის, ასე ვთქვათ, გამოხატულების პრეტენზიით, უეცრად პირველი გახდა, ვინც ჩადგა რიგში და დაიწყო კოლაბორაცია საბჭოთა რეჟიმთან. ყველას ახსენდება რეპრესიები, თუმცა რეპრესიები არ იყო ერთადერთი და გადამწყვეტი არგუმენტი ამ პროცესში. წერლები განიხილებოდნენ როგორც ის პატრიოტები, რომლებიც ემსხვერპლნენ საბჭოთა რეჟიმს გამიზნულად 37-38 წლებში, ტერორის ძირითადი სამიზნეები იყვნენ წერლები. როცა ესეც აბსოლუტური მითია, იმიტომ რომ მათი რაოდენობა არ აჭარბებს რამდენიმე ათეულს. 37 წლის, 38 წლის დიდი ტერორის დროს 10,000-ობით ადამიანი, 11,000-მდე ადამიანი დახვრიტეს საქართველოში და მათი უმთავრესი მასა იყო გლეხობა და ქალაქის მუშები და ძველი პოლიტიკური მოწინააღმდეგეები საბჭოთა რეჟიმის. დღეს სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება ესე ხელების ცეცებით მოძრაობს. რაღაცას, ანუ გზნობს საფრთხეს, რომ არასასიამოვნოს წააწყდება და უფრო მარტივია ან საერთოდ ლაპარაკო ამ თემაზე, ან დაიჯერო, რომ იქ ყველაფერი თავის რიგზე არის. სახელმწიფო როგორც ინსტიტუციები არიან უფრო მობილიზებული, რომ რაც უფრო ნაკლები ადამიანი იმუშავებს ამ უახლოეს მკინეულ თემატიკაზე და რაც უფრო ნაკლები წყარო იქნება ხელმისაწვდომი, უფრო კომფორტულად და ბედნიერად ვიცხოვროთ ყველა. რთულდება მდგომარეობა არქივებში, რთულდება ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა და უფრო იკლებს და ქრება სადისკუსიო სივრცეები საბჭოთა წარსულის გააზრებისათვის.